ეს არის ინგა გრიგოლიას დღის ამბები, დიმიტრი ხუნდაძე, კობა სუბელიანი, ხათუნა ლაგაზიძე, ლევან ხაბეიშვილი, ლაშა ჩხარტიშვილი არიან ჩვენთან ერთად. მე ისევ დიმიტრი ხუნდაძესთან გადავდივართ. გისმენთ ბატონო დიმიტრი, თქვენ საუბრობდით იმაზე, რატო მოხდა და რა გამოიწვია? რამ გამოიწვია? რა არის თქვენი სათქმელი ახლა? ის რომ როგორც ექსპერტები ამბობენ და ამ დარგის სპეციალისტები, რომ პროექტირება იყო არასწორი და ის რის ფაქტორები, რაც უნდა ყოფილიყო აუცილებლად გათვალისწინებული, არ იყო ეს გათვალისწინებული. და თითქოს ახლა ეთერში ოპონენტები საუბრობენ, თითქოს თქვა ესტიკია მოხდა და ხელისუფლება უყურებდა მხოლოდ მაყურებლის როლში იყო, ასე არ იყო. ფიქრობ, რომ მაშველების თავგანწირვა მერიის, ფიქრობ, შეთანხმებული ქმედება, რა თქმა უნდა, შეიძლება უფრო უკეთესი უნდა ყოფილიყო და უფრო ნაკლები შეიძლება და მსხვერპლი ყოფილიყო, მაგრამ მერწმუნეთ რომ არა, ასეთი ქმედება კიდევ მეტი იქნებოდა მსხვერპლი და რა კეთდება მას შემდეგ. იგივე შემოწმების თვალსაზრისით 26 მილიონი ამ საქმის დასახმარებლად იქნა გადარეცხული. აქედან მინდა გითხრათ, რომ ქართულ ჯგუფს 10 მილიონზე მეტი აქვს შემოწირულობა. ასევე საბიუჯეტო სახსრებიდან 35 მილიონზე მეტი იქნა გაღებული. ოჯახების დახმარებისათვის თითქმის 31 მილიონი იქნა დახარჯული. ინფრასტრუქტურული პროექტებისათვის 40 მილიონზე მეტი, კიდევ 19 მილიონი არის დასახმარებული. და სწორედ იმისათვის, რომ ასეთი სტიქები აღარ იყოს, მე ვგულისხმობ იმას, რომ მდინარე ვერეს კალაპოტის ფორმირება უნდა მოხდეს ამისათვის, 12 მილიონია გაწერილი. ასევე მანამდე სწორედ მიზანზე ვსაუბრობდი მე, რომ უნდა ყოფილიყო წინასწარი შეტყობინების სასიგნალო სისტემები დამონტაჟებული და ეს სისტემები უკვე დამონტაჟებულია, ასევე წყლის დონის განსაზღვრული ჰიდროლოგიური სამუშაოები. ეს იძლევა სწორედ პრევენციის საშუალებას და სტიქის გარდაუვალობის შემთხვევაში მინიმალური დანაკარგების სამპრობლემის წინაშე დამტვრობა. შეიძლება მე გადავალ კობას დამჭერი. დაასრულეთ კი ბატონო, გადავალ კობას უბედი. ორი წელი რომ მინდა. იმიტომ მნიშვნელოვანია, რომ ასეთი მნიშვნელოვანი პროექტი ხორციელდება და ვერესხეობა ამ კუთხით არის რის ფაქტორი. ნატან დამჭერი ცხოვრის შეულობა, ეს იყო მნიშვნელოვანი პირველ რიგში შესვლა დაკეთებულიყო. ამაზე პროექტირება უკვე თავდება და ეს საჭირო, ასე ვთქვათ, ნაგებობა იქნება აგებული, რომ კიდევ არ გავხდეთ ჩვენ ასეთი სტიქიის მოფსრე. ისე რომ მითუმეტეს როცა ამ პროექტის შემდგენელი, რომელიც იყო სწრაფად დამთავრებაზე ორიენტირებული და მათ გრძელვადიანი პერსპექტივა არ გათვალეს, მათ ამ თემის პოლიტიზირების უფლება არ აქვს და მითუმეტეს ის, რომ ეს გადააბრალონ სხვას. მაგრამ ჩვენ არ უნდა ვიყოთ ამაზე ორიენტირებული, არავინ არ წופილი და არც დღევანდელი და არც შემდგომი ხელისუფლება მთავარია, რომ იქნას სწორად დაგეგმარებული ნებისმიერი პროექტი და არ იყოს რისკის შემცველი და თუ კი გარდაუვალია სტიქია, იყოს მზად ყველა და ყველა. მე მინდა წარმატება გისურვოთ. მადლობა ბატონო დიმიტრი, რომ იყავით ჩვენთან ერთად. ეს იყო პარლამენტის ჯანდაცვის კომიტეტის ხელმძღვანელი დიმიტრი ხუნდაძე. მე მასვე მშვიდობები ბოლო შეფასებისთვის კობას უბელიანთან, უბრალოდ ბოლო კითხვაზე პასუხს კობასგან მოვისმენ. შემდეგ გადავდივარ ხათუნა ლაგაზიძესთან. ბატონო კობა, მუდმივად როდესაც საუბარი მიდის ამ ტრაგედიაზე, არის ყოველთვის იმაზე ხაზგასმა, რომ არ იყოს სულფასოვნად გაკეთებული პროექტი და ეხლაც ვისმენდით ეთერში ბატონ დიმიტრისგან, რომ იქ რომ ყოფილიყო მთელი რიგი სამუშაოები მანამდე გატარებული, შესაძლებელია აგვერიდებინა ეს სტიქია. მე ერთი მინდა უბრალოდ თქვა, რომ მეც მიმაჩნია, რომ პოლიტიკური დაპირისპირების ჩარჩოებში არ შეიძლება ეს ტრაგედია ჩვენ რომ განვიხილოთ. თქვენ მითხარი დღევანდელი გადასახედიდან გააკეთა ხელისუფლებამ ამ ერთი წლის განმავლობაში ყველაფერი, რაც ამ დაზარალებულ ადამიანებს სჭირდებოდა? ინგა, თქვენ რო ჩაკითხოთ ახლა ხუნდაძეს, აი რა უნდა გაკეთებულიყო, როცა ის ამბობს, რომ არ იყო კარგად გაკეთებული? მან ჩამოთვალა, რაც ვერაფერს ვერ დაგისახელებთ, იმიტომ რომ სტიქ თამოგლიჯა სტიქია, წარმოიდგინეთ. ის მთა რას უნდა გაეტარებინა? უზარმაზარი წყლის მასივი და კიდე გეუბნებით, ის გზარ ვარ გაკეთებულიყო და ხეებისგან და ჯაგნარისგან ის ხეობა არ გასუფთავებულიყო, საერთოდ ვერ გაიმიდა ის წყალი იქ. და რაც შეეხება აქ ხუნდაძე, კი არ უნდა იჯდეს ეთერში, უნდა იჯდეს ნარმანია, ღარიბაშვილი და ჭიკაიძე იმდროინდელი, ასე ვთქვათ, მესვეურები. იმდროინდელი პასუხისგებელი ადამიანები უნდა იჯდნენ აქ და ისინი კონკრეტულ პასუხებს უნდა იძლეოდნენ, მაგრამ ამაშიც ჩანს მათი დამოკიდებულება. და როცა აქეთ გვაბრალებენ, იძულებული ხდები, რომ პასუხი გავცეთ, რომ წეღან ამბობ და არავის ხელი არ შეუშლიაო. ხალხის რაოდენობამ რომ მოიმატა, მერე გახდა იძულებული ხელისუფლება, რომ ეს მოხალისეები შეეშვათ, ზოოპარკიდან კინცისკრით გამოყარეს თავიდან. ეს შიში დაემართათ და შეეშინდათ, რა დონეზე შეეშინდათ, წარმოიდგინეთ, სტიქია ვისთვის დაებრალებინათ, იმაზე დაიწყეს ფიქრი, ნაცვლად
იმისა, რომ ნიჩაბზე მოეკიდათ ხელი და ეხემძღვანელად თანამშრომლებისთვის, რომლებიც ზოგი საუთ გამოძახების გარეშე მოვიდა, ზოგი დათხოვნილი მერიდან დათხოვნილი თანამშრომლები მოვიდნენ, პროფესიონალები და ამათ თავიანთი მამიდაშვილები ყავთ და ბიძაშვილები დასაქმებული იქ, რომლებსაც შეხება არ ქონიათ მსგავს არაფერთან საერთოდ და რომელ ხემძღვანელობაზეა ლაპარაკი, ღამის 3 საათზე გააღვიძესო პრემიერ-მინისტრი. პრემიერ-მინისტრი კი არა, საერთოდ არავინ არ იყო იქ. და რომ არა რუსთავიორი უარესი მოხდებოდა და რაც შეეხება ამას, რა ქვია მაგას, ევაკუაციაზე საერთოდ პასუხი არ აქვს. ევაკუაცია მაინც ხო შეიძლებოდა. აქ იმას ხო არის, სტიქიას ვუბრალებთ მაგათ, არა? ევაკუაცია უნდა გაიგეთ. დიმიტრი ხონდაძისთვის მიზანმიმართულად არ დამისვია ის შეკითხვები, რაც გეთანხმებით ნარმანიასთან იყო დასასმელი, იმიტომ რომ არ მიმაჩნია მე პირადად, რომ დიმიტრი ხონდაძე არის პასუხისმგებელი იმ დეტალებზე, რა დეტალებზე პასუხისმგებელი არის ქალაქის სამსახურები. ინგა, დიმიტრი ხონდაძე იმას უნდა გასცეს პასუხი დამატებით ამისა, რომ სასტრაფო სამედიცინო დახმარებას რომ მოკდა ამათი რეფორმის შედეგად ქალაქში. ეს იმა მაშინაც აისახა ეს იმ მომენტში და დღემდე გრძელდება, რომ სასტრაფო დახმარება არ მოდის ადგილზე და ამას უპასუხოს ხუნდაძემ ჯობია და ღარიბაშვილს და კვირიკაშვილს კიკაიძეს კიდე მოუწევთ თუნდაც იმ ლომზე კაცი რო შეჭამა და უამრავ მართლა დანაშაულის ტოლფას ქმედებებზე პასუხის გაცემა როცა იქნება ამაზე მოუწევთ მე პროცესს. მე წარმატება მინდა გისურვო, დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმარი, კობასუბელიას ვემშვიდობები. გადავდივარ ხათუნა ვაგაზიძესთან. ხათუნა, თამაზ ელისბარაშვილმა პარასკევს ჩვენთან ეთერში განაცხადა, რომ ტყუილად გაქვთ ესეთი სიმშვიდე, იმიტომ რომ არ არის გამორიცხული, რომ ეს საფრთხე კიდევ გამეორდეს, ეს ამბავი კიდევ გამეორდესო. მე მინდა ასეთი კითხვა რომ დაგისვათ, რამდენად დაცულად გძნობთ თქვენ თავს? რამდენად დაცულად გძნობთ, იმიტომ რომ რამდენად თქვენი ანი აღმოჩნდა თქვენი პარტნიორი, თქვენი როგორც მოქალაქის ხელისუფლება იმ დღეს და იმ დღიდან მოყოლებული ერთი წლის განმავლობაში ამ კუთხით? ძალიან კარგი კითხვაა. ჩვენი პარტია ძალიან აქტიურად იყო ჩართული სტიქი დაზარალებულთა დახმარების პროცესში და გვაქვს დეტალური ინფორმაცია, რა ხდება დღეს იქ, როგორც სტიქის განმეორების პრევენციის თვალსაზრისით, ასევე იმ ადამიანების დახმარების თვალსაზრისით, რომლებიც დღემდე არიან აბსოლუტურად უპატრონოები. ერთადერთი ჯებირი აიგო მე-13 და მე-14 კორპუსებთან, დანარჩენი ჯებირები საერთოდ არ არის აგებული და აქედან გამომდინარე ეს კლავ ქმნის, რა თქმა უნდა, თან ასეთ წვიმიან ზაფხულში სტიქის განმეორების საშიშროებას. გარდა ამისა, მე პირდაპირ შემიძლია ჩამოგითვალოთ ოჯახები, მაგალითად აზაჯიოვების ოჯახი, რომელიც 450 მეტრზე ცხოვრობს, ის დროიდან კი ჰქონდა 2 საათიან გამოშებაში ქალბატონი აზას ისტორია და დიახ, და ზურაბ ჩიკულაძეს, რომელიც 800 კვადრატულ მეტრიანი სახლიდან 400 წყალმა წაიღო და ხელისუფლება აიძულებს რომ დარჩენილ 400 მეტრში იცხოვროს, წარმოუდგენელი ფაქტებია. ისევე როგორც არაღიარებენ დაუშვათ ზოგიერთი დაზარალებულის ოჯახის წევრებს, უბრალოდ აი მაგალითად მეშველიანების ოჯახია ასეთი. ჩვენ მათ შეძლები ზაგვარად ვეხმარებოდით დაზარალებული სტატუსის მოპოვებაში და ოფიციალური დოკუმენტაციის და მერიასთან ურთიერთობაში, მაგრამ ეს არის მხოლოდ დეტალები. რაც შეეხება იმას, რამდენად გრძნობთ დღეს პარტნიორად ხელისუფლებას, ან რამდენად გრძნობდა მაშინ თბილისი, ქუჩაში გამოსული თბილისი და ახალი თაობა პარტნიორად ხელისუფლებას, ეს მართლაც ყველაზე მნიშვნელოვანი კითხვაა, იმიტომ რომ რაც ჩვენ მაშინ ვიხილეთ ერთადერთი დადებით იმ უმძიმეს დღეებში, ეს იყო სოციალური სოლიდარობისა და სამოქალაქო პასუხისმგებლობის უნიკალური ფისება მოქალაქეების და განსაკუთრებით ახალი თაობის და მოხდა ძალიან ძიმე რამ. მეოთხე თუ მეხუთე დღეს ტიქიიდან ხელისუფლებამ დაბლოკა ყველა ის ინტერნეტ საიტი თუ Facebook გვერდი, რომლის მეშვეობითაც ამ ახალგაზრდების ერთმანეთთან დაკონტაქტება და დაორგანიზება ხდებოდა. აი მე ეს არის პირდაპირი პასუხი კითხვაზე, რამდენად არის პარტნიორი ხელისუფლება საზოგადოების მას საკუთარი მომავალი თაობა შეეშინდა და უკაცრავად ერთი ფრაზა და დავამთავრებ და ეს არის სწორედ ის მომავალი თაობა, რომელიც ჩვენ მოყავს ხელისუფლებაში. ჩვენი პარტიის ერთ-ერთი უმთავრესი მიზანი არის ეს 13 ივნისის თაობა, სამოქალაქო პასუხისმგებლობით აღჭურვილი თაობა მოვიყვანოთ მომავალ პარლამენტში. რა თქმა უნდა, ეს იქნება ალბათ ყველაზე კარგი, თუ აი ის თაობა, რომელიც თბილისმა და არა მარტო თბილისმა, მთელმა ქვეყანამ და მსოფლიომ ნახა, ოდესმე მართლა ჩაიბარებს ამ ქვეყნ ის მართლობას. მადლობა ხათუნა, მე მინდა წარმატება გისურვოთ. ეს იყო ხათუნა ლაგაზიძე სახელმწიფო ხალხისთვის და გადავდივარ უკვე ლაშა ჩხარტიშვილთან. ლაშა, დღევანდელი მდგომარეობით ამ ერთი წლის განმავლობაში თქვენთვის დამაკმაყოფილებელია ის სამუშაოები, რაც გასწია ხელისუფლება? სამწუხაროდ,
პირველი ვერეს ხეობა არის გამონაკლისი. ვერეს ხეობაში სასიგნალო სისტემის დამონტაჟება, რომელზეც საუბრობენ და სავარაუდოდ ასეც არის, არ არის საკმარისი და აღნიშნავს, რომ იგივე როგორც სააგაშვილი მაგალითად ერთხელ გვახარებდა, რომ ოჭოსანში გადაუხვიეს ტანკები და იქ რა მოუვათ არაინტერესებდა, არ შეიძლება ჩვენ ვერეს ხეობის იქით არ გვაინტერესებდეს რა მოხდება. თუმცა, თუნდაც ვერეს ხეობის მაგალითზე, დაკონსერვებული ტრასა, მოქცეული მილში და მილის ზომას აქვს მნიშვნელობა რა, ვერანდაერი ზომის მილი ვერ გაუძლებ დამასას, ეხლა დევს ჩვენთან როგორც სიკვდილის ტრასის საკით ბომბი, რომელიც როდის აფეთქდება არავინ არ იცის. ამიტომ აუცილებელია, აი თუნდაც 19 მილიონზე რო საუბრობენ რატო არ ხარჯავენ აქამდე ისეთ მნიშვნელოვან ამოცანებზე? როგორც არის ესტაკადის დაპროექტება, მშენებლობის დაწყება და არა ესეთი სახით დატოვება სახიფათოდ, რატომ არ ხარჯავენ იგივე ცხაურის შექმნაზე, რომელზეც ახლა ამობენ, რომ დაპროექტების ეტაპზეა გაუგებარია? და ამასთანავე მნიშვნელოვანია, რომ იგივე ჯანდაცვის კომიტეტის წარმომადგენელი რატო გვესაუბრებდა ჩვენ კატასტროფების პრევენციაზე? ხომ აქვს პარლამენტს კიდევ კარგი და ვერ მოასო ვერ წინამორბედმა და ვერ ახალმა ხელისუფლებამ გაუქმება გარემოსდაცვის კომიტეტის, გარემოსდაცვის სამინისტროს და ასე შემდეგ. მართალია, მათი როლი ძალიან შეამცირეს, მაგრამ რატო არ გვესაუბრებოდა გარემოსდაცვის კომიტეტის ხელმძღვანელი? თქვა თან მოადგილე, რომელიც პირდაპირ ფუნქციებში შედის ასეთ საკითხებზე საუბარიც, მსჯელობაც, საქმის გაკეთებაც. არა, ყველაფერს ვერ მოასწრებდა, ერთიმდება ჩეიტრალიცი. არა, არ მგონია, არ მგონია. ოში შეზღუდული ვიყავით. მაგრამ ზოგადად ამ დარგს არც ძველი, არც ახალი ხელისუფლება, არც პარტიების უმრავლესობა არ ანიჭებს იმ მნიშვნელობა, რომელიც როლს რომელიც აქვს, იმიტომ რომ არადა გარემოს დაცვაზე, მით უმეტეს გლობალური დათბობის ფონზე არის მნიშვნელოვანესი ზეწოლა და შესაბამისად ჩვენ ჰესებს კი არ უნდა ვაშენებდეთ მასობრივად, როცა გლობალური კლიმატური ცვლილებებია და ნალექის ზრდაც არის 25%-იანის და ნალექის ზრდაშორის თბილისში. არამედ უნდა მსჯელობდეთ იმაზე, თუ როგორ შევხვდეთ აი ამ მნიშვნელოვან სოფლიო ცვლილებებს გარემოსთან დაკავშირებით მომზადებული. მეჯობებით, ამის ნიშანწყალი არ არის სახეზე, თუნდაც ვერეს ხეობის მაგალითზეც. მე ვარ იმ ადამიანთა რიცხვში, რომელიც მიიჩნევს, რომ საკუთარ არჩევანს საპარლამენტო არჩევნებზე ამ მიმართულების გათვალისწინებითაც გააკეთებს, იმიტომ რომ ჩვენ უნდა გვახსოვდეს ყოველთვის ის, რაც მოხდა ჩვენს ქალაქში და მეც ისევე როგორც ბევრ ჩვენს თანამოქალაქეს გასული წლის 13 ივნისს მქონდა საშინელი დაუცველობის განცდა. მე მინდა წარმატება გისურვო. მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმარი და გადაცემას დაასრულებს ლევან ხაბეიშვილი. ლევან, ერთი წლის თავზე გაკეთდა ყველაფერი, რაც იმ დაზარალებულ ადამიანებს ჭირდებოდათ. ინგა, აი ხელისუფლების წარმომადგენელს უსმენდი და მუდმივი ესეთი დამოკიდებულებაა, ხო, ნაციონალურ მოძრაობის მიმართ და იგივე ნაც მოძრაობას ქართული ოცნების მიმართ, რომ მუდმივი დაპირისპირება და ერთმანეთზე დაბრალება. ძალიან მარტივი კითხვა მინდა დავსვა, როცა ამბობს ხელისუფლების წარმომადგენელი, რომ თურმე ცუდად იყო აშენებული, დაუშვათ იყო ცუდად აშენებული, ხო არ ავიწყდება მას, რომ 2012 წლის მერე არიან ხელისუფლებაში და დედაქალაქის თავობა 2014 წლის აგვისტოდან არის თბილისის მერიაში, ასე ვთქვათ, ხელისუფლება. ამ ერთ წლის განმავლობაში თუ ამხელა ბომბი გვედო, თუ ამხელა პრობლემა იყო, თუ ამდენი დარღვევით აშენდა, ამ ეს გამომაში არ რატომ არ გადაკეტეს ის გზა, ან თავიდან რატომ არ დაიწყეს რამის გაკეთება და პრობლემების გამოსწორება? ეს არის ზღაპარი და ტყუილი. ამ ადამიანებს მხოლოდ ერთი რამე შეუძლიათ, ერთმანეთს დააბრალონ რაღაცა, ქიშპი, ჩხუბი, დაპირისპირება და თქვა, რომ იმის ბრალია, ამის ბრალია. ძალიან სწორად დასვიკითხვა, რომ ანუ შეეძლო თუ არა რაიმის გაკეთება. ძალიან ბევრის გაკეთება შეეძლო პასუხისმგებლიან ხელისუფლებას და არა იმ ხელისუფლებას, რომელიც ამბობს, რომ თურმე ცუდად იყო დაგეგმილი, იცოდა რომ ბომბი იყო, იცოდა რომ პრობლემა იყო, მაგრამ არაფერი არ გააკეთა. ეხლა საერთოდ რა ზეულაპარაკობ და მინდა დავასრულო ძალიან, ანუ ძალიან მიმძიმს ამ დღეს საერთოდ ზოგადად ამ დებატში ყოფნა და ამ ხრის განმავლობაშიც არც ერთ ადამიანთან არ შევდივარ, რა თქმა უნდა, პოლიტიკურ დებატებში. ინგა, ძალიან მნიშვნელოვანი იყო ადამიანების გაერთიანება, საკუთრებით ახალგაზრდების რამას დაგვანახა შემდეგი რამ: მეტი პოზიტივი, მეტი სიყვარული, ნაკლები დაპირისპირება და გაერთიანების შემთხვევაში ძალიან ბევრი კარგი საქმის გაკეთება შეგვიძლია, როგორც ჩვენ, ისევე ანუ ნებისმიერ ადამიანს. ჩვენ ერთად უნდა დავდგეთ, ჩვენ ერთად უნდა გავაკეთოთ და ჩვენ ერთად უნდა ავაშენოთ ეს დაპირისპირება და დაბრალება უნდა დასრულდეს. ლევან, წარმატება მინდა გისურვო. დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმარი. მაშასე ასეთი იყო 13 ივნისი დღის ამბებში, ერთი წლის თავზე მომხდარიდან ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით ზუსტად საღამოს 7-ზე ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში, კი სანდრო ბრეგაძის მიერ სარეფერენდუმოდ შეთავაზებული საკითხი გავიდა. ძალიან საინტერესო დისკუსია გელი დღის ამბებში 7-ზე.